სალონი ახალზე. შენი წასვლა თითქმის სამჯერ გადავარჩინენ. Შენ როგორც პეტრემ შეიცხადა სამჯერ მესია, გათენებამდე ვერ მიტანილ ღამის ნაფიცზე უარყო ის ვინც თელს ხეულშიც ვერ დაეტია. Წახვედი თითქოს არაფერი გრჩებოდი ზურგთან, დაკარგულია სამუდამოდ ერთხელ წასული, გაგიშვი რადგან აღარ ვომობ საკუთარ სულთან, გაგიშვი რადგან სამუდამოდ გერყვას წარსული. Და ვიცი ზუსტად, ვიცი ხვალებ, გრძნობ ხვალის იქით, როგორ აქ ტკივა ხერხემალში ჩემი მალები, ჯერა ოდესმე სულ ცოტა ხნით მოხვალდა ისევ მაშინდელი ჩუშისყრთან დამემალები. Ierusalim სხვანაირი სჭირდა ლაჟვარდიც, რომ ღმერთი იდგა ჩემს წინაშე შენი თვალებით. Ეს იყო მძიმე აღსარებაც, ცოდვაც, გამოცდაც ჩემივე სულის აღდგომამდე გარდაცვალების. Ვდარდო, რომ მევე დავივიწყე ჩემი გოლგოთა, ღმერთს რომ გარქმევდი ტკივილებზეც უნდა მეფიქრა. Შენს გამოყველა აკრძალვაზე ფეხით ვიარე, რომ მერე ჩემი შეცდომები გამომესყიდა. Მას მერე ღმერთო, დახეთქილი და მაქვს მუხლები, ახლაც მიელავს დაცემისგან კოჭები ტერფთან და გეფიცები, სულ არაფერს არ უნანობ, მაინც შენს წილცოდვასაც დავიბრალებ, რომ მივალ ღმერთთან, ახლა მეც წავალ. Სულ სხვა გზები მელოდებიან, წუხვარ, რომ მეტი ერთგულება ვეღარ შევძელი, შენ არა. ჩემი ნახელავი მიამაყება, სულ გატანჯული, ჯვარცმული და მაინც შედევრი.